მოგესალმებით. ბათუმში 26 მაისის ქუჩაზე მომხდარი ტრაგიკული ამბის ფონზე გსურს კვლავ მიმოვიხილოთ, როგორც ბათუმში, ასევე საქართველოს სხვა დიდ ქალაქებში არსებული ურბანული პოლიტიკის სისტემური პრობლემები და ხარვეზები. ჩვენ ამ თემაზე გავესაუბრებით თამარ ამაშუკელს, ის ხელოვნებათმცოდნეა, რომელიც აქტიურად მუშაობს ურბანული პოლიტიკის საკითხებზე. ქალბატონ თამარ, მოგესალმებით, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უპირველეს ყოვლისა, საუბარი დავიწყოთ თქვენი ემოციები, განცდები, რომ გაგვიზიაროთ მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით. მე მონაწილე ვარ მთელი ოჯახის ბათუმის ქვეყნის, არ ვიცი, ძალიან რთული სანახავი იყო და უდიდესი ტრაგედია და სამწუხარო ის არის, რომ შესაძლებელია რომ ასეთი მდგომარეობა არაერთ შენობაში იყოს და ასეთი ტრაგედია შეიძლება კიდევ მოხდეს, ესე ვთქვა, თუ პრევენცია არ იქნება. ამისი გააზრება თუ რის წინაშე ვდგავართ, გარდა იმ უზარმაზარი ტრაგედიისა, კიდევ უფრო ამძიმებს და რთულს ხდის არსებულ ვითარებას. არაერთ გზის ყოფილხართ ურბანული ქაოსის წინააღმდეგ მიმართულ საპროტესტო აქციებში, მათ შორის ძალიან ხშირად ყოფილხართ ბათუმში. შესაბამისად, ერთგვარად გაქვთ ინფორმაცია საერთო ფონის გათვალისწინებით, ასევე ამ კონკრეტული ტრაგედიის კონტექსტით, რასთან გვაქვს საქმე? ჩვენთან სამწუხაროდ ეს მიმართულება და ეს საქმე ნაკლებად არის რეგულირებული. არც კანონმდებლობის დონეზეც საკმაოდ ისეთი არის რბილია, ესე ვთქვათ, რეგულაცია და გარდა ამისა ის რეგულაცია რაც არის, იმასაც პრაქტიკულად არც არავინ არ იცავს. ერთი არის რა გვაქვს კანონში და მეორეა მისი აღსრულება. შესაბამისად, ეხლა რომ გადახედოთ და რომ დაიაროთ და გაიხსენოთ, ესე ვთქვათ, თქვენ გარშემო მიმდინარე მოვლენები, თქვენი მეგობრების სახლებში გაკეთებული რემონტები და მე დაუსვათ შეკითხვა თქვენ თავს, რამდენ ადამიანს მოუნგრევია კედელი ისე, რომ არ უკითხია კონსტრუქტორისთვის და ინჟინრისთვის და მხოლოდ მინდობია მუშას. მუშა არ არის ადამიანი, რომელიც უშუალოდ სამუშაოს ასრულებს. არ შეიძლება და ხშირად არ არის კომპეტენტური კონსტრუქციულ ნაწილთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენში ესეა. რაღაცნაირად გონია რომ ყველაფერი ვიცით. ხშირად პრობლემები და პრეტენზიები გვაქვს ხოლმე ადამიანების მიმართ, რომლებიც ჩვენს კორპუსში ცხოვრობენ და ძალიან ესე ვთქვათ ხმაურიანები არიან, ხშირად ერთვებიან მიმდინარე რემონტში პრეტენზიებს აცხადებენ ამა თუ იმ სამუშაოებთან დაკავშირებით, მაგრამ როგორც ჩანს სწორია ესა და ჩვენ უნდა ვაკონტროლოთ ჩვენივე შენობებში მიმდინარე პროცესები, რადგან ასეთი რამე არ მოხდეს, იმიტომ რომ კონკრეტულად ერთ სახში მიმდინარე პროცესი არ ეხება მხოლოდ ამ ერთ ადამიანს და ამ ერთ ოჯახს. ის როგორც ნახეთ, მას შეიძლება გამოიწვიოს მთელი კორპუსის და მთელი ქალაქისთვის უდიდესი და უმძიმესი პრობლემა. ამ მოცემულობისთვის დაკავებულია ორი მუშა და უშუალოდ ბინის მესაკუთრე, თუმცა საუბარია იმის შესახებ, რომ შესაძლო დაკავებულთა წრე ეტაპობრივად, ასე ვთქვათ, გაფართოვდეს. საუბარია როგორც კოლექტიურ, ისე ინდივიდუალურ პასუხისმგებლობაზე, ისევ და ისევ ეს შესაძლოა იყოს მეზობლების, ამხანაგობის, ზედამხედველობის, სამსახურის თუ სხვა ჯგუფების. თქვენი გამოცდილებით, თუ გახსენდებათ რომელიმე მსგავსი ტრაგიკული შემთხვევა, როგორ წარმართულა იმ შემთხვევაში გამოძიება, სასამართლო პროცესი და თქვენი შეფასებით ასევე ამ შემთხვევაში ვინ ან რომელი უწყება მთავარი პასუხისმგებელი მომხდარზე? ჩვენ ყველას ერთად გვახსენდება, რა თქმა უნდა, მსგავსი შემთხვევები. უშუალოდ შენობის ჩამონგრევასთანაც გვახსენდება, აბაშიძის ქუჩაზე თბილისში ჩამოიგრა შენობის ნაწილი ასეთი უმართავი პროცესის გამო და სამშენებლო საქმიანობის გამო და დაიღუპა ქალბატონი, ჯიქიაზე ჩამოიგრა მის შენება. იგივე ბათუმში მომხდარი ამ სასტუმროში ხანძარი, რომელიც ასევე გაუმართავი მშენებლობებისა და გაუმართავი ტექნიკური ნაწილის გამო მოხდა. მაგრამ ისიც გვახსენდება, რომ რაღაცა 2-3 კვირის მერე ყველას ავიწყდება ეს პრობლემა და არავინ ამას სისტემურად არ უდგება. რაღაცა კონკრეტულ ადამიანებს შეიძლება დაისაჯონ, მაგრამ თუ სისტემა არ გაჯანსაღ
მოხდა თუ რაღაცა გამოსავალი არ მომძებნეთ ამ პრობლემებიდან რომ ასეთი რამე აღარ მოხდეს ეს გამეორდება და გამეორდება ერთი არის სახელმწიფო პასუხისგებლობა რომელიც პრაქტიკულად არათუ არ ვერ აჩერებს არამედ გარკვეულწილად ხელსაც უწყობს ამ ქაოტურ მშენებლობებს და ქაოტურ მშენებლობებთან ერთად აი ამ რაღაცა უმართავ პროცესს მიშენებისა და დაშენების ამაში რა თქმა უნდა სახელმწიფოს შეუძლია შეაჩეროს და უბრალოდ ნებართვები არ გასცეს იმიტომ რომ ეხა მიშენება დაშენებაზე ნამდვილად საჭირო არის ნებართვა და მეორე რა თქმა უნდა ინდივიდუალური პასუხისგებლობა როდესაც ასევე კალენდარულად რაღაცა უნდა გამკაცრდეს თუ ადამიანი ეხება მზით კონსტრუქციას ასეთი შემთხვევების დროს მისი პასუხისგებლობა უნდა იყოს ძალიან მაღალი იმდენად მაღალი რომ მან ვერც კი გაბედოს კონსტრუქციასთან მიკარება ნებართვის გარეშე და პროფესიონალების ჩართვის გარეშე აი ხათ რომ გაიაროთ ეხლაც მიმდინარეობს სავარაუდოდ მსგავსი რემონტები როდესაც ადამიანი ფიქრობს მას ეს არ დაემართება. აი ცოტა თუ დააპატარავებს, ცოტას თუ დააშენებს, ან ცოტა ლოჯიას თუ მიიშენებს, მას პრობლემა არ შეექნება. ალბათ ასე ფიქრობდა ეს სახლის მეპატრონე, არც მას ექნებოდა წარმოდგენა და დარწმუნებული ვარ, ნამდვილად არც უნდოდა და არც უფიქრია და არც თავში გაუვლია რომ მას შეიძლება ესეთ რამე დამართნოდა. ყველა ასე ფიქრობს. დღეს ვესაუბრეთ ერთ-ერთ მოქალაქეს, რომელმაც მიმართა ზედამხედველობის სამსახურს, როდესაც მეზობლად მიმდინარეობდა რემონტი და უბრალოდ სურდა გადაემოწმებინა რამდენად უსაფრთხოდ მიმდინარეობდა ყოველივე, თუმცა ზედამხედველობის სამსახურიდან პასუხად მიიღო, რომ ჩვენ გვეხება მხოლოდ ფასადის შემოწმება. თქვენ ამ შემთხვევაში თუ გაქვთ ინფორმაცია ზოგადად სხვა ქვეყნების პრაქტიკა როგორია და ჩვენს რეალობაში საქართველოში მუნიციპალური ზედამხედველობის მოქმედების არეალი და უფლებამოსილება რამდენად ადეკვატურია ან როგორი უნდა იყოს? იცით სხვა ესეთი მართალი გითხრათ არასოდეს არ მიკვლევია ეს სხვაგან როგორ ხდება თუმცა მაგალითად ვიცი რომ ამერიკაში სამეზობლოსთან შეთანხმების გარეშე აგურს ვერ გადადგამ ესე ვთქვა და აქ არის არაერთი მეზობელი და არა ეს არის არა პოს ფაქტუმ როდესაც ჩემ შენებლობას იწყებ და შემდეგ რეაქცია მეზობლების მხრიდან შენ ხმაურზე და მაშინ ჩამოდიან და კითხულობ. ანუ წინასწარ სანამ იწყებ რემონტს ან რაღაცა ცვლილებას უთანხმებ აბსოლუტურად ყველა მეზობელს და სამეზობლოს ხშირად ეს არის მიკროუბანიც კი როდესაც ცვლილებას აკეთებ მათთან უნდა შეათანხმო და მათ ნებართვა უნდა მოგცე. და მხოლოდ ამის შემდეგ გაქვს უფლება. თუ ეს არ არის ასე, მაშინ მათ აქვს საშუალება რომ მიმართონ უწყებებს რომ შენებლობა მიმდინარეობს მათი ნებართვის გარეშე და ჩერდება ეს. როგორც არის მაგალითად ჩვენთან დაშენებები და მიშენებები. დაშენებები და მიშენებებიდან მიმართებაში ბევრად მარტივად აგვაქვს საქმე, იმიტომ რომ თუ სამეზობლო ამხანაგობა თანახმა არ არის, ისე ვერც მიაშენებ და ვერც დააშენებ. ზედამხედველობას აქვს ამისი კომპეტენცია და უფლებაც რომ შეაჩეროს თუ სამეზობლო წინააღმდეგია. პრობლემა ჩნდება, როდესაც შიგნით გადავდივართ. როგორც კულტურული მემკვიდრეობის ობიექტებზე, ისე არაკულტურული მემკვიდრეობის ობიექტებზე. აქ ზედამხედველობას კომპეტენცია არ აქვს და ეს არის პრობლემა, კი ბატონო. თუმცა აქაც კანონში ჩვენ გვიწერია, რომ თუ მზით კედლებს ეხება, მას აქვს ვალდებულება, რომ უნდა ქონდეს პროექტი და შეთანხმებული უნდა იყოს ეს პროექტი. მე მინდა, რომ უსაფრთხოდ ვიცხოვროთ ჩემ ქალაქში, ხო? მე მინდა, რომ მსგავსი პრობლემების წინაშე არ დავდგე. მე მინდა, რომ შვიდათ მეძინოს ჩემ სახლში და ამიტომ მჭირდება ვიცო და რა უნდა ვქნა ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. კანონში რა წერია? კანონის მიღმა რისი უფლება მაქვს? სამეზობლოს რისი უფლება გვაქვს? და კოლექტიურად რისი უფლება აქვს და დარღვევის დროს ვის უნდა მიმართო. ეს პროცესი პრაქტიკულად არის ესეთი გაქანებული მატარებელივით, არ ჩერდება და არ ვიცი როგორ უნდა როგორ კი ვიცი როგორ უნდა შეჩერდეს, მაგრამ სამწუხაროდ არც არავინ არ აჩერებს. პრაქტიკულად ეს არის ახლა ამ ეტაპზე ფულის რაღაცა შოუმის ერთადერთი საშუალება, როგორც მენეჯერების და კონკრეტული ადამიანების მხრიდან, დეველოპერების მხრიდან, ისე სახელმწიფო მხრიდან ბიუჯეტის შევსება და სამუშაო ადგილების წარმოქმნა. და ეს ყველაფერი ხორციელდება ჩვენი ჯანმრთელობის ხარჯზე. ბოლო დღეების განმავლობაში კონკრეტულად ამ ტრაგიკული შემთხვევის შემდეგ ათასობით განცხადება შეტყობინება გავრცელდა როგორც სოციალური ქსელებით, ასევე სხვადასხვა მედია საშუალებით ადამიანები წერენ თუ რა როგორ ვითარებაში ცხოვრობენ, როგორ დაუცველად და საფრთხის ქვეშ გრძნობენ თავს. შესაბამისად, ზედამხედველობის სამსახურიც აცხადებს, რომ ძალიან ბევრი განცხადება მიმართვა შესული ბოლო დღეების განმავლობაში. რა მიგვიყვანა აქამდე?
ეკონომიკურად შეჭირვებული ქვეყნის პრობლემა არის ესა. აი როგორც საუბრობდი წინაზე, ფულის შოვნის ერთ-ერთი და ყველაზე მარტივი საშუალებაა. როდესაც ადამიანს ასევე არა აქვს თანხები, რომ ახალი ბინა შეიძინოს, მაგრამ უნდა პირობების გაუმჯობესება, ესეც აი ეს პრობლემაც წარმოქმნის ამას, იმიტომ რომ იწყებს შემდეგ დაშენებას, მიშენებას, რაღაცა ოთახების გაფართოებას, კედლების მოხსნას, რომ რაღაცნაირად გაიმჯობესო საცხოვრებელი პირობები. საბინაო პოლიტიკის არარსებობა არის, დაფინანსების სისტემები ავარიულ სახლებთან მიმართებაში, რომელიც გვაქვს კულტურული მემკვიდრეობის ნაწილში, ისტორიულ ზონაში განსაკუთრებული დიდი მოცულობის და როგორ უნდა მოხდეს ამათი დაფინანსება, გასაგებია, რომ სახელმწიფო ამას ვერ იღებს საკუთარ თავზე, მხოლოდ ვერც მოსახლეობა იღებს და ამიტომ ვერც ერთი მხარე იღებს, ვერც მეორე მხარე იღებს და ამ მუდმივად არის ესე ვთქვათ ბურთის ერთი მეორის მოედანზე გადასროლა, გადმოსროლა. თავარი ალბათ არის, რომ არ არის პოლიტიკა, ესე ვთქვათ. პრობლემა მეტნაკლებად ვიცით, მაგრამ როგორ უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემა და როგორ შევქმნათ აი ამ პრობლემისა და პოლიტიკის შესაბამისი სისტემა, ამაზე არავინ არ ფიქრობს. ვერ ხედავთ, მე პირადად ვერ ხედავ, რომ სისტემური ცვლილებებისთვის იყოს მზად დღევანდელი ხელისუფლება. ორი მხარე, ერთი არის გამოსწორება და მეორე პრევენცია, რომ აღარ მოხდეს. აი ეს პროცესი არ ჩანს პრაქტიკულად ყველა ქალაქში. გვაქვს ხოდამხოლოდ ზედამხედველობა და ზედამხედველობა ნიშნავს, რომ როდესაც ნებართვაზე ადამიანი შემოდის და შემოაქვს, რამდენად ეს მის მიერ მიღებული ნებართვის შესაბამისად ხორციელდება სამუშაო. მაგრამ ჩვენ არ გვაქვს მონიტორინგი, როდესაც ნერიის სამსახურები პრევენციულად მონიტორინგს აწარმოებენ. საყურადღებო არის მხოლოდ ძველი აშენებული კორპუსების მდგომარეობა შესასწავლად, ასევე საყურადღებოა, როგორ შენდება, როგორ აშენებენ ბოლო წლების განმავლობაში ახალ კორპუსებს. მაგალითად, ურბანისტიკა, არქიტექტურა, გეოლოგია და მომიჯნავე დარგები ხშირად უგულებელყოფილი და დაკნინებულია ამ პროცესებში, როდესაც ისევ და ისევ კონკრეტულად ინდივიდუალური პროექტი იგეგმება, თუ ზოგადად ქალაქის იერსახის ცვლილებაზე შეიძლება აისახოს ყოველივე. ჩვენს ყოველდღიურობაში, ქალაქის ცხოვრებაში მათი როლი ნაკლებად ჩანს სწორედ ამ სფეროების გათვალისწინების ფაქტორი. რატომ უარყოფს და გვერდს უვლის სახელმწიფო მეცნიერებაზე დაფუძნებულ მოქმედებას და მთლიანად ეყრდნობა ბაზრის ეკონომიკურად გაგებას, ასე ვთქვათ, და ხელისუფლების ეკონომიკური ლოგიკა რატო არის ამაზე კონკრეტულად დაფუძნებული? ამისი პასუხისგებლობა სრულად სახელმწიფოს აწევს, იმიტომ რომ შენებლობა არ არსებობს ახლა ნებართვოდ და შენებლობის პოლიტიკას თუ როგორ უნდა აშენდეს შენობა, რამდენი უნდა აშენდეს და როგორი უნდა აშენდეს და როგორ უნდა იყოს თანაფარდობა საჯარო, რეკრეაციულ და გამწვანებულ სივრცესა და განაშენიანებულ ტერიტორიას შორის, ამის პოლიტიკას ახორციელებს ხელისუფლება და მუნიციპალიტეტი და არამარტო მუნიციპალიტეტი. ამ თვალსაზრისით სრული პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლებას დაკისრებული და რატომ და აი წინაზე ვთქვი, რომ ეს არის ქათამის და კვერცხის ამბავი. დღევანდელი თანხა, დღეს შევსებული ბიუჯეტი, დღეს შექმნილი სამუშაო ადგილები ურჩევნიათ, ვიდრე მხვალინდელი ჯანსაღი გარემო. ის, რომ დღევანდელი აი ამ ქმედებით გადაჭარბებული მშენებლობით, სრულიად არაჯანსაღი მშენებლობით, ჩვენ პრაქტიკულად ვკლავთ ქალაქის, როგორც ჯანსაღის სივრცის მომავალს, ამაზე არავინ არ ფიქრობს. იმიტომ რომ დღეს არის ხელისუფლება. ხვალ ის ანით ეს ხელისუფლება, ეს კონკრეტული ადამიანი. ისინი ხვალინდელ დღეზე ნაკლებად ფიქრობენ. ისინი ფიქრობენ დღევანდელ აწმყოზე, მომავალზე ნაკლებად მიდის ფიქრი და აი ამ პროცესში ქალაქს, როგორც ბათუმს, ისე თბილისს, ნელ-ნელა მომავალს კარგავს ეს ქალაქები, ესე ვთქვა. ჯანსაღი გარემოს შესაძლებლობას კარგავს. კარგავს შესაძლებლობას, რომ ეს იყოს ადგილები, სადაც ადამიანს მოუნდება ცხოვრება. აი ეს არის პრობლემა. ეს ეხლა ცოტა შემოსავალი სამომავლოდ ძალიან ცუდად მობრუნდება და თან ისე მობრუნდება, რომ ამისი გამოსწორება პრაქტიკულად შეუძლებელია. წესით მე რომ ვიყო გადაწყვეტილების მიღები პირ დღეს აჭარაში, ალბათ მორატორიუმს გამოვაცხადებდი და შევსანამ არ შეიქმნებოდა სისტემა,
როგორც ავარიული სახლებთან მიმართებაში, ასევე ახალშენებლობებთან მიმართებაში, სანამ ძალიან ნათლად არ დავინახავდი როგორც პრობლემის მასშტაბურობას, ასევე არ მექნებოდა ამ პრობლემის მოგვარების ხედვა და ამ ხედვაზე აწყობილი სისტემა და ამ სისტემაში ჩასმული მოკლევადიანი და გრძელვადიანი შედეგებზე გათვლილი პროგრამები, მე მშენებლობას არ დაუშვებდი ამ ქალაქში ამ ეტაპზე. ეს ერთხელ თბილისმა გააკეთა, თუმცა აზრი არ აქვს მორატორიუმს, თუ მორატორიუმის შემდეგ იგივე გაგრძელდება. მესმის, რომ რთულია, მაგრამ ალბათ აჭარის მთავრობის მხრიდან ყველაზე სწორი ნაბიჯი იქნება და ყველაზე ადეკვატური პასუხი აი ამ ტრაგედიისთვის და არა რაღაცა წერტილოვანი გადაწყვეტები. მადლობა, ქალბატონო თამარ, ინტერვიუზე თანხმობისთვის, დათმობილი დროისთვის. გისურვებთ უსაფრთხო გარემოს, როგორც თქვენ, ასევე ყველა ჩვენს მოქალაქეს. მადლობა. Argit, nahuamdis. Nahuamdis.